რომ დამჭირებია პირადად, მაგრამ ყველა მუშაობს, გამგებელიც კარგად მუშაობს, ჩვენი გამგეობაც კარგად მუშაობს, მერიაც კარგად მუშაობს, საკრებულოს ამდენი რამე ახალციხის რაიონში არასოდეს გაკეთებულა, ასეთი ლამაზი ქალაქი არასოდეს ქონებია. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ გზას გააგრძელებს ახლა დარჩეული საკრებულოც და მერიაც და ყველა. ამ 4 წლის განმავლობაში არავით არ ურთიერთობა არ მქონია მაგათთან. წარმოგიდგენა რა მაგ რა ხდება სამზარეულოში, რა საკეთებენ, როგორ მუშაობენ, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ჩვენ ვინ ვართ, არავინ, მოსახლეობა, უფრო კარგი იქნება, უფრო მეტი ყურადღება რო გამოიჩინონ, მაგრამ რაც კეთდება, რა ვიცი, ნორმალურად შევაფასებდი. რავი, არ მაქვს პრობლემა და თუ რაღაცა უკეთესობისკენ წავა, უფრო უკეთესი იქნება. მე არ დამჭირვებია ისა არანაირი მიმართვა, მაგრამ რა ჩემი აზრით, რაღაც რაღაცები გაკეთდა, წყალი გაკეთდა, აგრე საბავშვო ბაღი გაკეთდა, ისა სამედიცინო პუნქტი გაკეთდა, რა ვიცი, რა შეუძლიათ იმუშავეს, რაც შესაძლებლობა იყო. დეპუტატებთან შეხება, რა თქმა უნდა, მქონია პირადად ჩემ ოჯახს რამდენჯერაც. რაიმე ესეთი საკითხი ქონდა, რაც შეეძლოთ მოეგვარებინათ, მოგვიგვარეს, ესე რა ვთქვათ. საერთოდ შეხება არა მაქვს, არ ვიცი არაფერი. საშუალოდ. კარგად იმუშავეს. არა ვარ ძალიან უკმაყოფილოები, ბევრ რამე გაგვიკეთეს. არ ვიცი, მე სოფლელი ქალი ვარ, არაფერი.